Vladimir Khinchegashvili ki Goris merobistvis sibrzvis snobili sportsmeni da olimpiuri chempioni kartuli otsnebis kandidati ambobs rom munitsipalitetis problemebs kargad itsnobs da mat gadasajrelad mzad aris mshobliur khalakshi jansaghi tskhovrobis tsesis khelshetsqobasats gekmavs. Vladimir Khinchegashvili, თავისუფალი სტილით მოჭიდავე მსოფლიოს, ევროპის სამგზის და ოლიმპიური ჩემპიონი, ტიტულოვანი მოჭიდავე ქალაქ გორში დაიბადა და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაამთავრა. დატვირთული გრაფიკის მიუხედავად, მისი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი განათლება იყო. განათლება აუცილებელია პროგრესისათვის და რათა ცხოვრებაში წინწინია რო ახალგამოწევები მიიღო და გაუმკლავდე ამ გამოწევებს. გამოირჩეოდა ძალიან მაღალი ავტორიტეტით პროფესორ მასწავლებლებში და ასრულებდა თავის სტუდენტის მოვალეობას პირნათლად და მე ვფიქრობ რომ ის ყოველთვის ხასიათდებოდა როგორც გაწონასწორებული კეთილსინდისიერი და საკმაოდ კარგი აკადემიური მოსწრების სტუდენტი. ჩემი სპორტული წარმატებები ასოცირდება გორთან. იმედი მაქვს საომავლო წარმატებებიც გორთან იქნება დაკავშირებული. Vladimir Khinchegashvili გორში რჩება, სპორტიდან პოლიტიკაში მიდის იმისთვის რომ საკუთარ ქალაქზე იზრუნოს. დიდი პოტენციალი აქვს ჩვენ ქალაქს და მუნიციპალიტეტს ტურიზმის მხრივ. ეს არის ელემენტარული როგორც ატენის ხეობა, გორის ციხე, ეს ყველაფერი არის დიდი პლუსი და ჩვენი მიზანია ჩვენი ქალაქის ვიზიტორები გავხადოთ ტურისტები. ანუ ერთ დღეზე მეტი გაჩერდნენ. Муниципалитетის პრობლემები კარგად იცის, კონკრეტული გეგმაც უკვე აქვს. თავარი მიზანია იყოს ისეთივე წარმატებული, როგორიც სპორტშია. მიუხედავად იმისა, რომ აქტიურ სპორტიდან წავედი, სპორტს მაქსიმალურ ყურადღებას მივაქცევთ. 22 წელი სპორტში 20-ზე მეტი მედლის მფლობელი, მერობის კანდიდატი გორში სპორტის განვითარებასა და ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობას გეგმავს. გულშემატკივრები ახალ ბრძოლაშიც უცვლელია. ისევ გავაგრძელებთ ვლადიმერის გულშემატკივრობას და გვერდში დგომას. უსურვებთ წარმატებას ამდით მამულიშვილის საქმეში და ჩვენ მიმედოვნებთ როგორც ღირსეულად ასპარეზობდა სპორტში და გვახარებდა, ისევე ღირსეულად წაადგება ქალაქს. ვლადიმერ ხინჩაგაშვილის ყველაზე დიდი მხარდამჭერი ახლა მისი ოჯახია. მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილება დედისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა, სჯერა რომ ახალგამოწევას ღირსეულად გაუმკლავდება და მიზანს, რომელიც დაისახა, მიაღწევს. ოჯახის მხარდაჭერა ყველა საქმეში უმნიშვნელოვანესია და პირდაპირ აისახება იმ საქმეზე, რას აკეთებ. მოულოდნელი ნამდვილად იყო, თუმცა ძალიან ბედნიერი ვარ. რაღაც ეს ნაბიჯი გადადგა, აქვს თავის იმედი და თვითონ ლადო ძალიან მიზანდასახულია. ვლადიმერ ხინჩაგაშვილი 2 ოქტომბერს გამარჯვებისთვის ემზადება.